სულ მალე მრავალი ჯილდოს მფლობელ ისლანდიელ მსახიობსა და მომღერალ ბიორკს ახალ ფილმში ჩრდილოეთის ადამიანი ვიხილავთ. ბიორკი სლავი ალქაჯის როლში მოგვევლინება. აღსანიშნავია, რომ ეს მისთვის 20 წლის შემდეგ პირველი კინოროლია. მან 2000 წელს ლანს პორტრიერის გახმაურებულ ფილმში სიბნელეში მოცეკვავე მთავარი როლი შეასრულა. რაც შეეხება ახალი ფილმის სიუჟეტს, ის მეათე საუკუნეში ვიკინგების ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე მოგვითხრობს. მისი რეჟისორი რობერტ ეგრესია. ბიორკს პარტნიორობას ნიკოლ კიდმანი და ალექსანდრ სკარსგარდი გაუწევენ. ფილმის გადაღებები უკვე დაიწყო და ის ირლანდიაში მიმდინარეობს. მრავალი ჯილდოს მფლობელი მუსიკოსის ტეილორ სვიფტის ქველმოქმედების შესახებ უკვე კარგად არის ცნობილი. ის თავისი გულშემატკივრების მიმართ განსაკუთრებული სითფოთი და სიყვარულით გამოირჩევა. სულ ცოტა ხნის წინ ინფორმაცია გავრცელდა, რომ 30 წლის არტისტმა თინეიჯერ გოგონა სწავლა 23,000 ფუნტით დაუფინანსა. გოგონამ სახელად ვიტორია მარიო სოციალურ ქსელში დაწერა, რომ მას მათემატიკის შესწავლა პრესტიჟულ უნივერსიტეტში სურდა. მიუხედავად იმისა, რომ უნივერსიტეტმა ის მიიღო საკუთარ თავს, ამხელა თანხის გადახდის უფლებას ვერ მისცემდა. მე-18 წლის ფერადკანიანი გოგონა ვარ, რომელსაც ოცნება აქვს, დაწერა გოგონამ. აღნიშნული პოსტის წაკითხვის შემდეგ ტეილორ სვიფტმა მას სწავლა სრულად დაუფინანსა. ორმოცდაარვაწლის ბენ აფლეკი შავ მოსასხამს კიდევ ერთხელ მოირგებს და ფილმში ფლეში ბეტმენის როლში კვლავ მოგვევლინება. მსახიობმა პროექტზე ხელი გასულ კვირას მოაწერა. ენდი მუშკეტის განცხადებით ბენი შესანიშნავად ერგება აღნიშნულ როლს. ის ფილმის ემოციონალური ფონისთვის უმნიშვნელოვანესი პერსონაჟია. მან ზუსტად იცის, როგორ იმოქმედოს, აცხადებს რეჟისორი. და კრიტიკოსების მხრიდან საკმაოდ დადებითი შეფასებებიც დაიმსახურა. ფილმის გამოსვლა 2022 წლისთვის იგეგმება.